Ziuri, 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 zi
თავის უფლება მინდოდა და სიცივი ამისათვის არ იჩი. მე თავის უფლება მინდოდა და სიცივი ამისათვის არ იჩი. ეს დოქტორ დონვაძის სიტყვები. ნაწარმოები გაქვს ჩაფიქრებული. მუშაობ ახალ რომანზე, რომელსაც ბუხარი ერქმევა. მოგეხსენებათ, ბუხარი კერის ოჯახის სიმბოლოა. ამ ნაწარმოებში ვზივარ ბუხართან და ვიგონებ ჩემს წარსულ ცხოვრებას. ცხოვრება კი ასე დაიწყო და ასე განსხეულდა მის ნაწარმოებებში, სრემლითა და ღიმილით შეზავებულ მის მზიურ იუმორში. მამა, ვლადიმერ აკაკი დუმბაძე, უკანასკნელ ხანს ბაღდადის რაიკომის პირველი მდივანი. ბუნებით, გულმოწყალედან მობიერი, უაღრესად სამართლიანი და თავდადებული, პირდაპირი და შეუდრეკელი. 1937 წლის 5 ოქტომბერს ღამით მოაკითხეს. მისი უკანასკნელი სიტყვა. ამის შემდეგ იგი აღარავის უნახავს. ამ ამბავმა პირველი ბზარი გაუჩინა პატარა ნოდარის გულს. 1937 წლის 12 დეკემბერს, არჩევნების დღეს, ნოდარის დედასაც მოაკითხეს. აბა შენიც მუშა შენ ნოდარს მიხედე. აუ ხსენი ყველაფერი. სოთა მოუჩქარე ქალბატონოს მაგარას ვაფრის ასუნები. ყოლია ბავშვი გასაკეთებელი ხანი ხონში გუგეშინი არი კვალე. არ გინდა ქალბატონო არი კვალგედი ან დეხრები ძრავე. აი დიდხარი ყველი ქვის თავმა ერთხო შეგეთვა მოგვიდენ და მოჭა. რაც მარე წავალ რომელი დაუკრები. ჩემი და ჩემი შვილები სოდა იყოს ხელს კისერზე. სადა მოუჩარე ქათე და ხარბატონო ანიკო? სადა ორი ხარბატონი ვარ მე. ერთი წეთი ადამიანი სისხლი შეჩენია. თქვი სახლში არ დავხვდა. ხვალკი დავიკარგე. დავედედი, ამოდედი გასინაში ჩა. ვერ გამოვა. მოჩი. მაშინ. ერთი წუთიც მას არ. გავსავე მშვიდობები. უკვე მეცნებე მშვიდობები. ერთხელ კიდე. მოჩი, პარაკაცია, დავწესია. არა, თავს შეუღლე. აცმყავს და აცნა ყველება თავს ხალი დაცვა. თავის ფალი კი არა, მონა შეუმედო. შედა, კომედია. აქ მასხარა და ნაძირა. ნაძირა და მასხარა ვინა ის იქ დაიწება? ეხლა ფაქტი გამოდი სანამრავი კადრებია. ჯერაც არ აქვს ფერიკი კადრები. სამშობლოს მოღალატეს ხვალი გაიქრებია. შენ რა იცი სამშობლო რა, შენ მაგანძა. აქ სიტყვები დაემახსოვრე ჯერაც. მახსოვს. ყოლი. ლეი, შენ მოანი. ანი შენიო ხელი გადავაკირე ჩემი ამ გამგზავნისთვის. კარგი გეხმა. მეც კაცი ვარ ბოლოს და ბოლოს. ვაჩი. ოლი, ოლი ლეი და ჰეი, და ოდა, ჰეი და ჰარ მიყვა. ოჩი. ოჩი.
საგმელს მიხურავს მთაწმინდის ქარი და ეხლა ჩემთან რაღაცას დაობს მაცოცხლებს დედა თბილისი ტყვარი და შენზე ფიქრი ძვირფასო და მეურვეობა ოლია უგულავა მეკისრა მან შეატყობინა ნათესავებს თბილისსა სოხუმსა და გურიაში ნოდარი სოხუმში წაიყვანა დეიდა ნინო ღონჯილია ლეილა კი დარჩა თბილისში მამის ძმასთან ალიოშა დუმბაძესთან მოგვიანებით ისიც სოხუმში წაიყვანა მეორე დეიდან თამარმა ანიკო გადასახლებული იყო შუა აზიაში 1940 წლის აპრილში ბაბუა ნოდარის სოხუმიდან ჩამოიყვანა ბაბუა ქიშვარდი დუმბაძე თვითკმარი მეურნეობის საშუალო გლეხი იყო ქიშვარდი ბაბუასა და ივლიანე ბებიას დაუვიწყარი სახეების შექმნა ნოდარ დუმბაძემ პატარა მოთხრობაში სისხლი ამისათვის გამოვიდათ ქიშვარდი ბაბუა ვეღარ ვაკავებ და რა თლად გაკტიუნდა და წეთრე ა ხომ ხედავ სხვას რო წიგნი უჭირავს ხელში აი ღორჯოებს დაძლებს ხედავ ამ ზემო მუხას ამას ძიერებზე საზამ ჩამიკრო გოფოდების საზიარო ჯარი გასკდა თქვენ ხარჩები ბატონი და მაგის გამრიცხვები მაგე ორი პირა კომბოს სოფლიო Emina, era nas curiosidades. Clique, dá-me da cadastro. Clique.
აგერ და დააკვირდი. სანამ ჩვენ ლაბარატო ერთი წარგი არ გვუნდოკენ. მაგრამ საფლა თქვენი ლაბარატი Thank you.
Rastari. Era Kircho, the dad, and Amamis. But when he sees me, I don't know what I'm about. Agia, Chemi Kanazda, Chemi Kavache, Chemi Saplavitsda, Saplavits, what? Yet, Kavadu, he would have been a Pokalta. She shall be my mother. Thank you.
საცოდოს ხარდოს. ახლა ევა ის პროვარო. ხო, იმ პირში და ხო, იქნებ სამიქოს ჩემი შვილი. პროვარო. ხო, დამიბრუნა. შოვარდენ, დასაჩინა ერთადაცო. დამიბრუნე ჩემი სისხლს ისა, უბრალოდაც იგი ღმერთის გარდა. Thank you.
არ არსებობს ბუნებაში ენერგია, რომელსაც შეიძლება მასალობის მოძრაობაში მოყვანა. იგი არის სიტყვის ჩაშებული სხეული, რომელსაც არ მოქმედებს არავითარი უნარი. განსაკუთრებული ლაგამოსია, რომელიც არასოდეს არ წითლდება. როგორი მადამებება? Pagoevo on prostalio. Ერთი მადამებება. ვაშალომი და ზაქრე ხოფრელი ეკული წოდება. იგი არ გამოქიტულია, არ შეკანებულია. მე ვფიქრობ, მას ჭირდება ზომიერი სამკენი, რომ სიგრძეთი და განედი ერთი ჰქონდეს. ცოცხალი არც მკვდარი, იგი უფრო ქვის ხანის ადამიანია, ვიდრე მეოცე საუკუნის ცივილიზებული მოხალათე. ძნელია დავათარიღოთ მომენტი, როცა იგი გავკვეთილზე ხმარაცის. არავითარი პროგრესი, იგი არ წვეთს თავის კლასს. ორი საათი კი დაჩენილ უნდა და მოსიმანებს. მერე უუბრო და ახსნა
მარკო იყო მანეთი მომეჩი. როგორი ვარ მია? შე! პირჟენი დაასაკა. ამოვიბრა ის პირიდან გადავარჩი. შენ წიცი, ჩემი წერი ჩავა. ადეთი ახლა დაგეთ, ეგრაში ფარადა, ფაზარი გადაგეთ, დაბა. დაგამიმალე, ჯულიკენა, წერდა. დაგამიმალე, შენ წიცი პირიდან გადავარჩიო. ზეცა Thank you.
Me
შემშრია თუმი, ერგარელი საიდან გაჩნდა, ჩემ ჯანდაში არც კი ვიცი. დამიგიქე ერთი ლარიონი. ხოთ, ჯალ გამოცხადდეთ კოლაში, თქვენი შვილიშვილის უნს გავსო აქციანთან დაკავშირებით. Gracias.
Thank you.
სასწაული. დიდხანს იქნება საიდუმლოები მოწული ილიკოსთვისაც. ილარიონისთვისაც და ჩემი ლექტორებისთვისაც. თორე, ეროვნული ჯერისი გაწევა დედამიწის უძედა. ჩემი ბატანი მარგარიტა აღდია ზღვის ფსკერზე. ეს ბებია ჩემა, ხუთი დიდივით იცის. სტუდენტობა, უბედნიერესი ხანა ადამიანის ცხოვრებაში. უხათი სტუდენტია ყოფილა იგი. ვერასოდეს ვერ გაიგებს შავი ფურის ქერქზე ასკურ ლივრის გემოს. ტრამვაიში უბილეთოდ მგზავრობის ფასს. ოპარული ბილეთით მიღებული სამიანის სიტიკოს და აღდგენილი სტიპენდიის გაწვდილ სიხარულს. გამოსვლის წინ უხლების კახა. 107 აუდიტორიაში ის ტესტირილი იდგა. პოლიტეკონომია დიდად პატივისცემული პროფესორი კასიანი გოგიჩაიშვილი ბაბა. ესაბა, ყველა კარგად ვიცოდი და არჩევ შეთანხმებას ამის დარდი ახსოვდი. მაგრამ როდესაც აუდიტორია და ლოკემ დაყოფილი უბანოდია გამოვიდა და გვიხსნა ყველაფერი იყურებაო გავში. აო, გო. ფრაუ აღამიავა. უთხარი და ასე მიმაწუხა. აბა რა ვიცი გოგონი, ჩემ სიცოცხლეში პირველად წერ ორია. აი ეს რა შეკ პირველი საქონი წრებრუ. მეორე პოლის ინფლაცი. მესამე აღარ მაქვს. ვერაფერი უმასუკე. დავით. რა? როგორ ჩარშა? ამზა სოფელში ვიყავი. ბედიას ვეხმარებოდი ბოთლის დამუშავებაში მე. ბედია ჩემი ძალიან კეთილი ქალია მე. ოდა ბედია ჩემი დაგიწერს მინიშა. Check!
შეიძლება ბრძანდი. რა ჩვენი სიამაყე ხარ? პრეზიდენტია რიგას. პრეზიდენტია კი არ მიხვდება ბატონო, რომ ხლაპა ფინა. აბა მე რა ხლაპა ფინა. არა მის განა რა ხო? მეორე კითხვას მოიფიქრებ. Thank you.
Thank you.
მალე დაიწყები მოდოს ხარე იურის ვიჩები აზრას აბიშალებენ შენი ამაყი აიტრები Okay.
Ma voti! Gavoti! Avanti, potete morire! Avanti, potete!
ხვალი. რასუჩივი? ხვალსუჩი. გასაგებია. რა დაგიშავა? რა დაგიშავა და ძროხა შემიჭამა. მე ხედავ, მე შევა, მე შევა. იქეთი მომწესი. ჩემი ხოდა. ჩაი სწავლის ხორში. მე ვერ წერს. დაე შაკას არის დიდი. ამცი ბექიმო, ჩემი დასაწილი რა ჭირს? იმდენი რძე და ჩაი ხონია. ამში ისხამდი თორმე. ქვინო სხვა. კი. ოღინო აბა. კაი ვინო. შემოდი, კაი უყოლე შე. აბირო თუეზე. აბირო ხაც ვეტენი. აბა. გარდი გარდი შედი ხათი ფორს მოძე დასაბილებს კიდე პარკი ორი ფონა და ამაყო ფაბრიკო დაჭიბო ბედაში აქ და მე რო დავარჩი თავი ეს ისრება
Ага, Гурико куя да. Тепо, ази, сма. Торе, торе нам чагитке. Чкуа, кивер чагитка. Ах, халай, сети, дай да медицина. Чего, Ивано, ах, я ше. Ми, ана, пенья, шели спитхари, рамки, сам твар. Ах, халай, сети, дай да медицина, ро. Vale, schön in der Nacht. Wenn die Kirche ganz schick haben uns verlückt, wie ein Nacht. Magalika, wo ich alles trotz Halika. Das war ja die Was, Kirche. Da hat ihr ein Kirche an Totti. Da ist alles Halika. Aber, da kann ich schon. Magiki Witzi, ne? Oder, Tuizi, Rizirchi. Ah, wo, wo kann ich an Halika? Ich setze ja in Kerewe. Ja, die kann man, wo kann ja nicht kommen.
ბაბები ახლა მიწებს და უბედური მერიაშე. აი რა შემაგივრა, შეიძლება უნდა იყავ. ბუხა, თალი შემასწავლე. ვერ მოგდე, ატარა შევარა. გუთგარი, ბებიო, დავაძმობი. მოგუნდი უძლურისა და ეგება და გამწავრებინო ზვარა წერიდა ნენა ფსიქოლოგიში. კიდევები ამეთ გუიჯიში. ორღა, გამარჯობა შენი. შენგენა ბალოდო. მაგათი ეჩემოიდა. აფუგე მდამარუკა ძენიფა. როგორ ხარ? რარიო ჩაჩოდაო. კიშება ხარი? ვალი აღარ მოხ შემოორდა და. ადი რა უნდა მიქნა? დიდო. რა მიქნა? შეჩე და შეცაკე. მაგის ყურობა ვიგეიო. ხარი რა მაგიოკა. ამისთანაცვა შემოორდა. ილიკოსო კედელზე ჩამოკიდებული გამხდარი მიმინო ხავ იმასაც. რავა. შუშიშაა თუ? დიდო. არა მიგეში. აგება შეჩევილარი. შემოიფარ, შემოიფარ. გამძარი მოი შეულიდები. მე ხახლავე მოგარდე. ყველა. იორიო. აღხედე თვითო ის ბუქია. გამარჯობა ილიკომიცია შენი. აა რაფესთან გავმარჯობ. რაფესთან. ჯეგერაკარ. რავა ხარ დიკა. ხო ხარ? ხარ მიგი. ეცი დიდო. ისე ისე დროდა და პიროტე ხაროინა. აკადემია, გადანია კაპეტანადე გულაში. ნამდვილია, ე ნამდვილია. აჩანდი კათა, ეულები ნამდვილია. გარბა! დამუშავდა თულაში, დადა, ბენფარა, შეტუ ხალიწებოდი, რავა ვიყოდა. ლანდერა დადა, ილაგიანა ჩემასთანზე, გამოდიდე, გამოდიდე. შემეთქი, შირს გუბარი გუბა. ხოლადა წეს, შე. ვარდე, ის არ არის. ვინ თვითონ ძა
რას გავამარჯვე? აუ, კრედიტი. არ გამისკნე მარტის თურა. ჯვარი დაიწერა 14 რიცხვში. საბედისწერო ჩაუქროლა 14 აპრილს. დაი ბედის ირონიას. 1954 წლის 14 აპრილს იგი უესრად დააპატიმრეს. ამ ამბავმა შესძრა მთელი ქალაქი. არავის ჯეროდა რომ
საოცრად ბავშვური ბუნების მქონე ნოდარი, რომელსაც თავის სიცოცხლეში არავისათვის უწყენინებია, მკვლელობაში ეჭმიტანილი იქნებოდა. Ჩვენ გამიხარ, ბიჭები, კიდოში გასვალი. ვინ დაუდგა? დაუდგა, დასვენჩო.
შენი ჭინი მე ბაბაკი სულ შეიძლება და დიდი რაღაც არის აი მას უნდა მოვიდე მოვიდე აგაფრი გულში მე ყველა ფერი არ დაგამარ აი მარი დრო ამოიწრო ბარბარო კიდე ერთი წუთი შეიძლება კიდე ყველა ფერი რაღაცა გულში მადლობელი ვარ დედა ყველა ახალი ამომდევი დაგა მადლობელი ვარ დედა ხარე თუ გოში არა დედა ვესტები დედა. არა დედა. ვიშნები დედა. არ მომატო. არა დედა. ამი ყალე თუ ძრა ხარ დედა. სამართალმა პური ჭამა. ყველაფერი გაირკვა. ნოდარი სრულიად გამართლდა. მაგრამ სულიერმა ტრამვა მწერლის გულს ძიმე იარა დაამჩნია. ნოდარის ცხოვრება მრავალგზის გარდაცვალებათა ერთობლიობაა. მისი პირველი გარდაცვალება 37-ის ტრაგედია იყო, როცა იგი გარდაიცვალა შიშით და აღსდგა სიმარტოვეში. შემდგომი ცხოვრებაც ტრაგიკული შემთხვევებით აღსავს ექონდა. არც ერთი სახის უბედურება არ დაჰკლებია დიდ შემოქმედებით გამარჯვებასთან ერთად. თითქოს სწდიდაო განგება მისი სულის სიმტკიცეს და გამძლეობას. დაფნის გვირგვინებს პერიოდულად სტრესების ცვლიდა გამუდმებით, ჭეშმარით გარდაცვალებამდე.
ხდება და სულის ერვა უნდა ცეცხლზე შემოდგმულსა. ორი ადავჩი. რომ იხრის მოდარდობაზეა, სულ დამეკარგა ვენა, ვეღარ მივაგერი და ნესი ვეღარ გავაკეთე. რომ მოდარდობაზეა, ვენა უნდა ხელეთში მაშინ ვეღარ უკეთე. მე მგონია რომ ადავჩი. Thank you.
მარიონ დიდია. აბა, მე თუ გიხარ, შემოგიძია.